გადაესალმები, რა თქმა უნდა, ამ ღონისძიებას. საშუალო სპორტის ფედერაცია, როგორც ვიცი, 9 სპორტის სახეში ატარებს მოსამართლეთა შორის პიროვნებას და ჩვენ ბატონმა გიან გთხოვა, რომ დაგვეთმო მათის დარბაზი ფრენბურთის ჩასატარებლად, რომელიც მეორე დღეს გრძელდება, აქტიურად თანამშრომლობთ აი ამ ფედერაციასთან და ნებისმიერ შემთხვევაში მზადავართ გავაგრძელოთ თანამშრომლობა, იმიტომ რომ ეს არის ხელი შეწყობა სპორტის პოპულარიზაციისა მოსავლეთ შორის და ჩვენ ყოველთვის მხარში ამ მიმდინარეობს სასკოლო სპორტის კვირეულის ფრენბურთის ტური, სადაც უკვე გადავედით შემდეგ ფინალურ ეტაპზე ვაკლოდებით. გუნდები არიან საკმაოდ კარგად მომზადებულები, რაც გამოიწვია იმან, რომ ამ ტურნირის შესახებ ინფორმაცია ჰქონდათ ადრე და დღეს უკვე მეოთხე ფინალური ეტაპი მიმდინარეობს. საერთო ჯამში ტურნირში მონაწილეობა მიიღო 58 სკოლამ. ეხლა შემდეგ ეტაპზე გადასულია 8 საუკეთესო სკოლა ბრეული რაიონიდან. იმედი მაქვს, რომ დღევანდელი ტურის ისეთვე საინტერესო გამოდგება, როგორც წინაწურები და უსურებ ბავშვებს წარმატებებს. ეს არის სპორტის სახეობა, რომელსაც თანაბარი ინტერესით თამაშობენ როგორც გოგონები, ასევე ვაჟები. ამ შემთხვევაში გოგონების ტური იმიტომ ჩატარდა, რომ სხვა სპორტის სახეობაში შედარებით ნაკლებად აქტიურობენ გოგონები. ძალიან მიხარია, რომ ეს წარმოადგენელი ვარ, რომ ესე აქტიურად ჩაერთნენ სკოლები და ესე კარგად მომზადებულები წარდგნენ ამ ჩემპიონატზე. გამოვარჩევი 71 საჯარო სკოლას, სადაც თამაშობს რამოდენიმე ნაკრების წევრი ბავშვი და 115 საჯარო სკოლას, სადაც ასევე წარმოდგენილი არიან ნაკრების წევრი ბავშვები. რამოდენიმე მოთამაშე ამ გუნდებიდან არის საქართველოს ეროვნული ნაკრების და ახალგაზრდული ნაკრების გუნდების წევრები ასაკების რაც შეეხება იმ სკოლებს, საიდანაც უფრო მოყვარული მწვრთნელები მუშაობენ, ესეთი არის 21 საჯარო სკოლა, რომელიც უკვე წლებია მონაწილეობს ჩვენს ტურნირებში და ყოველთვის გამოირჩევა თავისი ბრძოლის უნარიანობა. ყოველთვის ყავს ესეთი მოწესრიგებული გუნდი, როგორც წესით ესეთი დონის ტურნირებზე უნდა გამოდიოდეს და დიდი მადლობა ამ სკოლის მასწავლებლებს, რომ ესე აქტიურად არის ჩართული ჩვენს სპორტულ ღონისძიებებში. და მივესალმებით სასკოლო სპორტის ეროვნული ფედერაციის მიერ ჩატარებულ შეჯვერებას, ქალაქის გამზადენს კვირეული სპორტული, სადაც მრავალი სპორტის სახეებში მონაწილეობს სხვადასხვა საჯარო სკოლები. კერძოდ ჩვენი სკოლა გამოდის როგორც ფრენბურთში, ასევე მაგიზის შეგრუფში. კერძოდ დღეს მონაწილეობთ აი ამ ტურში, ახლა მიმდინარეობს ფრენბურთში თამაში, ადალადების რაიონში დავიდავთ პირველი ადგილი და შევეცდებით მე წარმატებას მიაღწიოთ. ზოგადად მივესალმები ასეთ შეჯიბრებებს, ასეთ ორგანიზებულ ჩატარებულ ტურნირებს, კერძოდ განსაკუთრებით სასპორტო სკოლის ფედერაციის მიერ. ეს პირველად ატარდება სკოლებს შორის სასამართლოსა და შარშანწინას და წელსაც ორგანიზებულად ტარდება, რაც ხელს უწყობს ბავშვთა განსაკუთრებული ცხოვრების, მოსწავლეთა განსაკუთრებული ცხოვრების წესის ჩვეულების ამოყალიბებას და მობილიზებას მათ როგორც ფიზიკურად, ასევე საგნების მიმართ და საერთოდ ცხოვრების მიმართ მობილიზება ხდება ამ ბავშვების აი სპორტის მიმართ. მივესალმები ორგანიზატორებს, მივესალმები ყველას, ვინც ხელს უწყობს სპორტის განვითარებას საჯარო სკოლებში და საერთოდ ყველას კერძო სკოლებში. ვარასოს და მეცხრე საჯარო სკოლის მოსწავლე და მოხარული ვარ, რომ მონაწილეობას მიღებ სასკოლო სპორტულ კვირეულში, კერძოდ ფრენბურთში. მიხარია, რომ სპორტი ესეთი აქტუალურია ჩვენს ასაკში.